აქ არავინ საუბრობს სიგარებეზე, უსამართლობასა და ვარამზე. სელფების თაობას მხოლოდ ის აინტერესებს, რომ სხვაზე უკეთესი გამოჩნდეს ინსტაგრამზე. ჯგუფი ხვალეს ერთ-ერთ წევრთან, ბუბუსთან მოვედით სტუმრად სახელოსნო ბარში. აკაცკაცდება ხარისხიანი ბეტები, მაგრამ მაინც აღვერი და შალახუა ჰიტები. აბავის რა თუნდა აქ, რეალობის დანახვა ამაზე სულაც არ ფიქრობენ ვითომ ცერებრიტები. ზოგისთვის აქში მინეთით... ხვალე რატო და ვინ არის ხვალე და ბუბუ მოკავე? ბუბუ არის გიორგი მაქაძე, ანუ მე. და ხვალე რატო? ხვალე უბრალოდ ყოველი გათენებული დღე, ძალიან მარტივად რა. ამ სოციუმში ძალიან ძნელია ზოგადად ცხოვრება და შესაბამისად აქედან გამომდინარე გადავწყვიტეთ, რომ ყველაზე მარტივად რითი შეიძლებოდა რომ ამ ყველაფერს გველაპარაკა, ეს იყო რეპი რა. ქართულ რეპზე რას ფიქრობ და ქართულ რეპერებზე? ქართულ რეპზე სულ ფიქრობ და რას ვფიქრობ? არქს ფიქრობ, რა თქმა უნდა. ერთმანეთის თუ პირისპირ პატივისცემა არიცით ერთმანეთად რომ გაყიდი თუ ფას მამას და ფასიქს ყინ არ დაპამატება. მუსიკალური შემსრულებელი პირველად ვინც გახსენდება, ვინც გავლენა იქონია ესე ვთქვა ჩემს მუსიკალურ გემოვნებაზე? ქართულ რეპერებს გულისხმობ, ხო ალბათ. ხო, ექსესი ძალიან მაგარია. გამაღვიძა რა, ბავშვი ვიყავი და აზე მომიყვანა რომ ჩაქიმული ბავშვი არ უნდა ყოფილიყავი, როგორც გავიყვიძა ხო ხდები რას სადღაც იქ გამეღვიძა. სხვა რეპერებისგან ესე ვთქვათ, რითი გამოყვეფთი თავს, ანუ რას აკეთებ განსხვავებულს მათგან? ჩემი რეპი არ არის მათგან დიდად განსხვავებული, იმიტომ რომ რაც იწერება რეალურად თითქმის ერთი და ეგივე თემა გვაქვს ყველას დაღეჭილი რა. არავინ არ თქოს რომ მე იმ თემაზე ნალაპარაკები მაგ და ვინმე სამ თემაზე ნალაპარაკები არ აქვს რა. ჩემი ხალხი არის მათგან განსხვავებული, ის ბიჭები ვინებიც მე მყვანან, ის ადამიანები ვინებიც მე მეხმარებიან, თუნდაც კლიპის გადაღებაში, თუნდაც სიმღერის ჩაწერაში. ვიყურებ შენ, შენ შენ და შენ, გაგვერდები შენ, შენ შენ და შენ, მიყვარ ხარ შენ. ხოლოდ მუსიკით და რეპით რამდენად შესაძლებელია რომ საქართველოში ესე ვთქვათ თავი ირჩინო და ერთადერთი შემოსავლის წყარო იყოს შენთვის მხოლოდ მუსიკა? საქართველოში რეალურად ხო? ყოველთვის შეგიძლია ნებისმიერი კარგი საქმით თავი ირჩინო, რაც არ უნდა იყოს, ირჩენ თავს. შენ მხოლოდ ირჩენ, შენ მხოლოდ შენი მუსიკით ირჩენ თავს ამ ეტაპზე? არა, ჩემო კარგო, იმიტომ რომ ვერ ვინდომებ იმდენს რამდენიც არის საჭირო. ამ ეტაპზე ერთი ხარ დაკავებული და უახლოესი სამომავლო გეგმები რომ მომიყვე შენ? ამ ეტაპზე დაკავებული ვარ ვიდეოგრაფიით, მიყვარს კლიპების გადაღება და დაკავებული ვარ ავტოსამრეცხაოზე. მანქანებს ვერცხავ. სამომავლო გეგმა ის არის, რომ გავაკეთოთ ახალი სკოლა. საქართველოში თუნდაც რამდენად ინტერესდება მედია, ტელევიზია და ასე შემდეგ შენით? სხვათაშორის ინტერვიუს რაც შეეხება პირველად წერ შენთან და ძალიან დიდი მადლობა ამისთვის და რატო გადავწყვიტე რა ვიცი ვერ გეტყვი. ახლა მიხარია მოკლედ. ძალიან დიდი მადლობა აი ამ დღესთვის. თქვენ დაის რა ჩემთვის დამდვილია, ამისთვის მოკლეს გზაფილია, სხვა ძელა პარაკია თვილია, თუ შენს თავს ნახავ მარტივია.